გამარჯობა, მე ვარ მარიამ იაქაშვილი, 21 წლის თბილისიდან. მუსიკოსი ვარ, წერ მუსიკას. ძალიან ბევრი ხელოვნების სფეროს ვედები და მთელი ცხოვრება ესე იყო. სხვათა შორის თუ მაგხომე დრო, აუცილებლად ვმედიტირებ 3 საათზე, 9 საათზე, 6 საათზე, 11 საათზე, როდის როგორც მაგ დრო. მარიამ, მოვედი. ბებია, მოდის ხოლმე ბაგებიდან ყოველდილით და მავარჯიშებს კლასიკას. მუსიკა არის ძალიან კარგი ხერხი იმისთვის, რომ შენი ემოციები, შენი ნააზრევი, შენი ისტორია მიიტანოს სხვა ადამიანებამდე. ჩვენ სანდომი შეთახიდა მთელი გული გულშემატკივრებს და შენ გასწი ვოისის სცენაზე. აბა შენც. ვოისში მეტომ ვიღებ მონაწილეობას, რომ მოგინდა ვისარგებლო ამ პროექტით და ენერგია გაუგზავნო სამყაროს და ხალხს ყველაზე ყველაზე საუკეთესო ბედნიერი ჯანსაღი და ჩემი ისტორიაც ჩავგზავნო იქვე და ვიყო გაგებული. მოემზადოთ. შენ გამოხდეს 3 2 ჩვენ პირდაპირ გდავდგეთ, არ შეიძლება აქედან და იმ როგორ არ შეიძლება აწი ხომ უნდა შევტრია. საიდან ხარ, ვინ ხარ, რამდენი წლის ხარ? გამარჯობა. გამარჯობა. მარიამი. მიკროფონთან. 21 წლის. არ მჯერა რა ხდება. ორი წამი. აი. გამიცი, ჩემი მუსიკა დაიწყო სალიოდან. ვაუ. სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან პატარა რო ვიყავი, ძალიან კარგად მახსოვს პირველი პრემიერა. კონდა თავის მუსიკის ჩვენთან წმინდა გიორგის სახელობის საერო სკოლაში, არ ვიცი თუ გახსოვს. ხო, ძალიან მეჩნობი, ხომ არ ხვდები? პატარა რო იყავი, მაშინ გაგიცანი, ხო, ალბათ. ძალიან პატარა ვიყავი კი და ძალიან მინდოდა შენთან ასე თქვა კლიპში მონაწილეობა, მაგრამ ალბათ გავხდი ვერ მოვასწარი და აი ეს გულისკენ ამქონდა, სადა ეხლა არ მჯერა რომ შენ ამირჩიანო, მართლა არ მჯერა. აუ
ძალიან მაგრაი ვიღერი, ძალიან მაგრაი ვიღერი. და რა ძალიან განსხვავებული ხარ, იმიტომ რომ ამდენი ხან ველოდებოდი რაღაცას და ყველამ რა შე. არა, თან ბოლო კონკურსანტი ხარ, ხო საერთოდ ბოლო, ჩვენ შევსებულები რაღაც მომენტში სალიოს სხვა გზა არ რჩებოდა, მაგრამ გეგონება რაღაც ლატარეის ბილეთივით დაეცა თავში, იმიტომ რომ ფანტასტიკური ხარ ნამდვილად. რა მაგარი ხარ, მაგარი. და ძალიან განსხვავებული ხარ და რასაც შეიძლება რომ ველოდები განსხვავებული და რა განსხვავებული ველოდები და აი შენ გელოდებოდი და ძალიან დიდი მადლობა შენ რომ ესე მაგრაი მღერე. მადლობა. შეავსო თავისი გუნდი, აი ასეთი საოცარი კონკურსები. მეც ვიტყვი რა, ძალიან აი კონკურსი კონკურსია, მაგრამ ხდება ხოლმე ჩემ ცხოვრებაში ძალიან იშვიათად, მაგრამ ყოფილა, როდესაც გადიხარ აი ამ კონკურსის ჩარჩოდან შენ თვითონ და შეგრძნებები გაქვს, რომ ეს წრები ძალიან მაგარი პერფორმერის მაგარ გამოსვლას და ჩვენ გქონდა უფლება, რომ ჯერ კიდევ სკამები როდესაც მიტრიალებული იყო, შემოგვეხედა შენთვის. აი როგორც დაიწყე იქიდან დაანშთან ბეჭდავი იყო ერთი წუთი. Ну, გულიწყდება რომ არ ხარ ჩემთან, ალბათ ასევე ჩემ კოლეგებს, მაგრამ მიხარია რომ ხარ ვოისში და ჩვენ გვექნება საშუალება მოგისმინოთ და გიცქიროთ შემდგომ განახლებულ კონცერტებზე. დიდი მადლობა. დილოცავ. ძალიან დიდი პატივია თქვენგან ამისმოსნელ. დილოცავ. მაგარი ხარ ნახე. წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. ბედნიერი. ახან პატარა ხიქია. მაგარია. მართლა ჩემი თავი გამახსენდა. მაშ ასე სალიოს გუნდი უკვე შევსებულია. და გამიხატა ჩვენ და ჩვენ ვოისში და გოგო არის დაბადებული ვარსკვლავი. თავიდანვე პირველ ფრაზაზე მივხვდი, რომ აი ყველაფერი უნდა დამეჭირა, ფეხები, ყელები, ათანა მეყვირა და სასწაულია, ძალიან მაგარია და აი ძალიან ბედნიერი ვარ ეს გოგო. ანუ რაღაცა მართლა ლატარია თუ რაღაც მოვიდა. ძალიან მიხარია სალიოს გუნჩი მოხდით ჩემი ოცნებამდე.